15 წლის განმავლობაში არა მარტო შახტში არამედ ზოგადად მზარდია საწარმოო ტრამვების შედეგად დაზარალებული და დაღუპულ ადამიანთა რიცხვი. უფრო კონკრეტულად ამაზე ნათია ორველაშვილი ისაუბრებს. ნათია, რა დასკვნის საშუალებას იძლევა სტატისტიკა, რომელიც შენ შეისწავლე? Არაფერი სასიხარულო, კიდევ ერთი გლოვის დღე სამუშაო ადგილზე ადამიანების დაღუპვის გამო და სისხლის სამართლის მორიგის საქმე. Კიდევ 4 მუშა შეეწირა სამსახურს გუშინ ტყიბულის შახტში, იმავე შახტში, სადაც აპრილში 6 მუშა დაიღუპა. შრომით უფლებებსა და უსაფრთხოებაზე მომუშავე ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ზოგადად საწარმოო ტრავმებით დაღუპულთა სტატისტიკა არის საგანგაშოდ მზარდი. ეს არის ოფიციალური მონაცემები, რომელთა თანახმად ვითარება არის ასეთი. 2013 წელი 111 დაშავებული და 23 დაღუპული. 2014-ში 72 დაშავებული, 45 დაღუპული. 2015 წელს 82 დაშავებული, 42 დაღუპული. 2016-ში 85 დაშავებული და 58 დაღუპული. 2017 წელს 106 დაშავებული და 47 დაღუპული. რა ხდება მიმდინარე წელს? პროფკავშირების ცნობით, სამუშაო ადგილებზე მიღებული ტრავმების შედეგად 2018-ში უკვე დაიღუპა 29 და მძიმედ დაშავდა 24 ადამიანი. რაც შეეხება გამოძიებას, ადამიანის უფლებათა სწავლების და მონიტორინგის ცენტრში საუბრობენ ძალიან საყურადღებო ტენდენციაზე. ასეთ ფაქტებზე გამოძიება, როგორც ისინი ამბობენ, დროში ყოველთვის ჭიანურდება და მეორე, გამოძიების დასასრულს პასუხისმგებლობა ეკისრებათ ძირითადად უფრო ქვედა რგოლების თანამშრომლებს. საბოლოო ჯამში კი, როგორც წესი, საქმე საპროცესო გარიგებით სრულდება. ცენტრის თანამშრომლები ვერ იხსენებენ შემთხვევას, როდესაც კომპანიას დაეკისრა პასუხისმგებლობა. აი, ეს არის რეალობა. როგორც იცით, 2015 წლიდან საქართველოში მუშაობს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტი, მაგრამ ჯერჯერობით ამ დეპარტამენტს არ აქვს კომპანიის დაჯარიმების უფლებამოსილება ან სხვა ეფექტიანი მექანიზმი მსგავსი შემთხვევების თავიდან არიდებისთვის. ის მხოლოდ რეკომენდაციებს გასცემს. ამასობაში კი, ბოლო 5 წლის განმავლობაში საწარმოო შემთხვევების შედეგად 212 ადამიანი გარდაიცვალა, 691 კი დაშავდა. დიდი მადლობა, ძალიან მძიმე სტატისტიკა გაგვაცნო ნათია ორველაშვილმა და სიკვდილის ქალაქი ნამდვილად შეიძლება ასე უწოდოთ უკვე მტყიბულს. ეს არის სამუშაო, საიდანაც სტატისტიკის მიხედვით შინ უფრო და უფრო ნაკლები ადამიანი ბრუნდება. როგორც უკვე მოისმინა და როგორც ცნობილია, 4 ადამიანი შეემატა 2018 წელს გარდაცვლილთა რიცხვს გუშინ და როგორ ვითარდებოდა მოვლენები გუშინ დილის 4 საათიდან და რა ხდება ამ წუთებში ტყიბულში. ამაზე უკვე პირდაპირ ეთერში თამარ ბუბაშვილი ისაუბრეს. თამალ, გისმენ. ტყიბულში კვლავ შახტში გარდაცვლილებს გლოვობენ. ტრაგედიიდან 27 საათი შემდეგ ვითარება ასეთია. გარდაცვლილია 4 მეშახტე, ისინი უკვე სახლებში გადაასვენეს. რაც შეეხება დაშავებულებს, 6 დაშავებულიდან 1 უკვე სახლში იმყოფება, 5 კი მკურნალობას თბილისში აგრძელებს. განსაკუთრებით მძიმეა 2 დაშავებულის მდგომარეობა, მათ სხეულის დიდი ფართობი და სასუნთქი გზები აქვთ დამწვარი. რაც შეეხება თავად შახტს, 25-ვე შახტი არის დალუქული, მუშაობა შეჩერებულია და აქ მუშაობა მანამდე იქნება შეჩერებული, სანამ არ დასრულდება გამოძიება, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში შახტში დასაქმებულები კუთვნილ ანაზღაურებას მიიღებენ. ასევე დაწყებულია გამოძიება და სწორედ გამოძიებამ უნდა გასცეს პასუხი, თუ რა მოხდა შახტში და რამ გამოიწვია 4 ადამიანის გარდაცვალება და 6-ის დაშავება. თუმცა მანამდე ვრცელდება სხვადასხვა ვერსიები. ასევე ჩვენთან იმედის დილის სტუმარი არის ერთ-ერთი მეშახტე, ხუიჩა გაბუნია, რომელიც არის ერთ-ერთი თვითმხილველი იმ ტრაგედიისა, რომელიც მოხდა გუშინ გამთენიისას. რო გვითხრათ თქვენ, სად იმყოფებოდით ამ დროს და რა დაინახეთ, რა მოხდა გუშინ? გამარჯობათ. როგორც მოგეხსენება, ტყიბული შახტში დატრიალდა უდიდესი ტრაგედია 5 აპრილის შემდეგ. ბოლო 1 წლის განმავლობაში ყავს 16 გარდაცვლილი და 10 დაშავებული. დიახს, იბღამეს ვიყავი მე-4 ცვლაში, ნომერ მე-6-ზე ნახშემობელ უბანზე, მე მუშაობ სამთო სტატად და დისპეჩერის მხრიდან დაახლოებით 4-5-ის ნახევარზე გამოძახებული ვიყავი აღნიშნულ უბანზე, სადაც მოხდა აფეთქება. იქ ნახე ძალიან საშინელი ფაქტი, იყო 4 გარდაცვლილი და რამოდენიმე 6 მეშახტე დაზიანებული. თქვენ ამოიყვანეთ ეს დაშავება? დიახ, მე და ჩემმა ბრიგადამ, იმ ბიჭემა, რომელიც შედის ჩემს ათეულში, გაუწიეთ დახმარება
დაშავებულებს და მოვახდინეთ, რა თქმა უნდა, კიდევ გარდაცვლილი ბიჭების გამოყვანაც. ეს შახტი, რომელშიც გუშინ მოხდა აფეთქება, სწორედ აქ აპრილის თვეში ზუსტად ამ შახტში დაიღუპა კიდევ 6 მეშახტე. Რა საუბარია იმაზე, რომ ეს არის ძველი შახტი იყო დაკეტილი, იმიტომ რომ არ იყო უსაფრთხო, რადგან აქ ხდებოდა გაზების გამოყოფა. როდიდან დაიწყო ამ შახტმა მუშაობა და რამდენად იყო უსაფრთხო ამ აქ ჩასვლა? Როგორც მოგეხსენებათ, ეს ყველაფერი რაც მოხდა და ხდება ტყიბულის შახტში ამ ბოლო 1 წლის განმავლობაში გამოწვეული არის არასწორი მენეჯმენტით და არასწორი მართველობით ჩვენი ხელმძღვანელი პირების მხრიდან. Ამიტომ ჩვენ მეშახტეები მოვითხოვთ ჩატარდეს სრულყოფილი გამოძიება და ბრალეულობის დამტკიცების შემთხვევაში დაისაჯოს ის პირები, ვისაც ცნობა ჰქონდა მოცემულ საქმეზე. Რა შეეხება მთავრობის გადაწყვეტილებას შახტის დახურვასთან დაკავშირებით, ამას ჩვენ მეშახტეები კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით, იმიტომ რომ შახტა ეს არის ერთადერთი საარსებო წყარო ტყიბულის რაიონისათვის და მისი დახურვა გამოიწვევს კატასტროფას ამ რაიონში. ბევრ მიმართავ. ყოველ დღე გიწევთ ასე რა ზომებია დარღვეული? უსაფრთხოების ზომები მთლიანად მოშლილია იქ. ჩიპები, რომლებიც დააყენა ჩვენმა საქნახშირი ჯგუფმა, ეს ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ხელმძღვანელი პირების ინტერესებს. ეს ამ ჩიპების მეშვეობით ჩვენი მართველი პირები აღდენ მეშახტეების გადაადგილების კონტროლს სხვადასხვა ჰორიზონტზე, რადგან არ დატო შრომითი პროცესი ადრე და არ გამოვიდნენ გარეთ. რა შეეხება მეთანის საზომ ხმოვან გადამცემ სიგნალს, ეს სიგნალი მოცემულ შემთხვევაში, საუბარი მაქვს მოცემულ ველზე და მოცემულ უბანზე, სადაც აფეთქება მოხდა, იყო არასაჭირო ადგილას ან იყო მწყობრიდან გამოსული. კარგი, ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება პროპკავშირის წარმომადგენელი გაგა ისაკაძე. თქვენ როგორც პროპკავშირის წარმომადგენელს ხშირად გაქვთ შეხვედრები ხელმძღვანელობასთან, ჰქონდათ რეკომენდაციებიც, როგორც ვიცით. რა რეკომენდაციები ჰქონდათ ხელმძღვანელობასთან და შესრულდა თუ არა ამ რეკომენდაციებიდან რომელიმე? Მშვიდობის მოგესალმებით. Გვაქვს შეხვედრები, გქონდა რეკომენდაციები, ერთ-ერთი ხუჩამ აღნიშნა ახალი სისტემის დანერგვა, ესე ჩვენი რეკომენდაცია იყო შახტში, მაგრამ როგორც ამბობენ მეშახტეები, ამას ადმინისტრაცია იყენებს მეშახტის კონტროლისთვის და რეალურად არა იმისთვის, რისთვისაც უნდა იყოს უსაფრთხოების მიზნით დაყენებული, მაგრამ როგორც ადმინისტრაცია ამტკიცებს, ამაში ძალიან დიდი თანხები აქვს დახარჯული ამ უსაფრთხოების სისტემაში, მაგრამ როგორც ხედავთ, ან წყობრიდან იყო გამოსული, ან არ იმუშავა ამ სისტემამ. Ანუ უსაფრთხოების სისტემა არ მუშაობს, რომელიც აპრილის შემდეგ დამონტაჟდა. Ან იმ წუთას იყო წყობრიდან გამოსული, ან არ იმუშავა. Არ მუშაობს. Გარდა ამისა, თქვენი რეკომენდაციები რა იყო კიდევ? ჩვენი რეკომენდაციები ასევე უსაფრთხოების წესების დაცვა. ვთხოვოთ იმ მეშახტეებს კონკრეტულად, ვისაც უწევთ კონკრეტულად იმ საშიშ უბნებზე მუშაობა, გავითვალისწინოთ მათი რეკომენდაციები, რაც სახელმწიფოსაც შევთავაზეთ ჩვენ რამდენიმე წლის წინ. ეს იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მოთხოვნა და არც ამას გვიკმაყოფილებენ და თვითონ ყველაფერს გადაწყვეტენ თვითონ რა არის უსაფრთხო და რა საფრთხე შემცველი. Და რაც შეეხება შახტის დახურვას, აი ამაზე თქვენი პოზიცია როგორი იქნება? შახტის დახურვას რაც შეეხება, ჩვენ შახტის დაკონსერვებას მთლიანად არ გვინდა, არც ტყიბულებს არ უნდა ეს, რადგანაც დარწმუნებული ვარ, რომ ვერ შეგვიქმნიან ალტერნატიულ სამუშაო ადგილებს ისევ ქალაქში იგივე ხელფასით. ამიტომაც პრემიერ-მინისტრის განცხადებაში ბოლო აბზაც გაუსმევ ხაზს, როდესაც ის ამბობს, რომ ხელფასები აუნაზღაურდებათ მეშახტეებს გამოძიების შემდეგ. ამ დავამატებდი, რომ გამოძიებასთან ერთად დაიწყოს შახტში სარეაბილიტაციო სამსახურები და გამოძიების შემდეგ შახტამ გააგრძელოს უსაფრთხოდ მუშაობა. დიახ, დღეს 10 საათზე იკრიბება ლობი შახტთან. აი დღევანდელი შეკრების მიზეზი რა არის, რო გითხრათ? მიზეზას და მინდა გიგას ნათქვა ხმაურო, მე მინდა მიმართო თავრობას თხოვნით, რომ ეს ქალაქის პარალიზებას მოიწვიოს თავრობამ საერთაშორისო ექსპერტები, ევროპის მოწინავე ქვეყნებიდან სამთო სპეციალისტები მაქვს საუბარი, ჩამოვიდნენ ჩვენთან შახტში, აწარმოონ იქ ასე რომ ვთქვათ ზედამხედველური პროცესი. Isuelle est bien.
რომლებიც საფრთხის შემსრულებელი არის, ხოლო ის ველები, სადაც შეიძლება საქმის წარმოება, მოგვცენ იქნება ჩვენ საქმის გასაგრძელებლად, ყოველგვარი უსაფრთხოებისა და რისკების დაცვით. რაც შეეხება დღევანდელ მოთხოვნებს, ჩვენ მეშახტეები ჩამოყალიბდებით. Პირველი და უცვლელი მოთხოვნა არის ის, რომ პასუხისგებაში მიეცეს უშუალო ის პირები, მართველი წრეები, რომელსაც დანაშაული მიუძღვით ამ საქმეში, შემდგომ ჩამოყალიბდებით და სხვადასხვა ეს განვიხილავთ ერთობლივად. ძალიან დიდი მადლობა, ასევე გეტყვით იმას, რომ დღეს სავარაუდოდ უკვე კონკრეტულ შახტში შევლენ შრომითი ინსპექციის, ასევე ქართველი და გერმანელი ექსპერტები და უკვე ადგილზე დაიწყებენ ამ შახტის შესწავლას. ძალიან დიდი მადლობა, თამარ უბაშვილი საუბრობდა ჩვენს ეთერში, პირდაპირ ეთერში ტყიბულიდან და ჩვენ უკვე თქვით არაერთხელ, რომ გუშინდელ შემთხვევამდე ორი თვით ადრე ამავე შახტაში ტყიბულში შახტში დაიღუპა 6 ადამიანი და საინტერესოა თუ რა შეიცვალა მას შემდეგ დღემდე და ვინ არის ზოგადად პასუხისმგებელი ამ ადამიანების და არა მხოლოდ შახტში მომუშავე ადამიანების, საწარმო პროცესში მომუშავე ადამიანების უსაფრთხოებაზე. ამასთან დაკავშირებით მოვიწვიეთ პირდაპირ ეთერში მის დასაქმების და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი ელზა ჯგერენაია, რომელიც ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს პირდაპირ ეთერში. და მანამდე გეტყვი სანამ სტუმარი შემოგვერთება სტუდიაში, შეგახსენებთ, რომ პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ტყიბულში არსებული 25-ივე შახტი დაიმუქება გამოძიების პროცესის დასრულებამდე და მეშახტეებს ხელფასი აუნაზღაურებათ. დილამშვიდობის და დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. პირდაპირ გადმოვა შეკითხვით, რაზე მიუთითებს გარდაცვლთა რაოდენობა საწარმოო პროცესში და ვინ ვერ იცავს მათ უსაფრთხოებას? მოგესალმებით, ძალიან მძიმე ფაქტი მოხდა კიდევ ერთხელ თანაუგზობთელს ქვეყანას. რაც შეეხება მიმდინარე მოვლენას, აი ეს ფაქტები და სტატისტიკა მიუთითებს იმაზე, რომ ქვეყანაში წლების განმავლობაში სამწუხაროდ არ იყო ზედამხედველობის ინსტიტუტი და არ იყო ორგანო, რომელიც გააკონტროლებდა და ზედამხედველობას გასწევდა. თუმცა თქვენი ორგანო უკვე 3 წელია ფუნქციონირებს და აკონტროლებს. მოგახსენებთ, 3 წელია ფუნქციონირებს, მაგრამ ას არ ქონდა მანდატი, რომ აღესრულებინა ის იმ დარღვევებზე რეაგირება, როგორც არის სანქციები და ჯარიმები. 1 აგვისტოდან ეს, როგორც იცით, ეს შრომის უსაფრთხოების კანონი უკვე იწყებს ქმედითი ნაბიჯების გადადგმას ამ კანონის ფარგლებში შრომის ინსპექცია. კერძოდ, უკვე მოხდება აი ასეთი მაღალი რისკის კომპანიებში, როგორც არის აღაროები, შახტები და სამშენებლოები, პირველ რიგში სამშენებლო კომპანიები, პირველ რიგში აქ მოხდება, იქ სადაც მაღალია ეს სტატისტიკა და თქვენ ბრძანეთ. აქამდე 3 წლის განმავლობაში რას აკეთებდა შრომის პირობების დეპარტამენტი? შრომის ინსპექტირების დეპარტამენტი ეწეოდა მხოლოდ რეკომენდაციული ხასიათის. მე მაინტერესებს უფრო ძალიან ისეთი ის კითხვა დავსვათ, რაც ახლა მაყურებელს აინტერესებს. რა აზრი აქვს რაიმე უწყებას, თუნდაც თქვენ უწყებას, თუ კი მისი რაიმე რეკომენდაცია გათვალისწინებული არ იქნება, თუ კი მას არ ექნება ვინმეს დასჯის საშუალება, თუ კი მას არავინ არ გაითვალისწინებს, იმიტომ რომ ნახეთ მარტივი მაგალითი, იყო რამდენიმე თვის წინ და ზუსტად იგივე ადგილას მოხდა ამბავი. რა აზრი აქვს საერთოდ რაიმე? სწორედ იმიტომ აზრი მიცემოდა, სწორედ ამიტომაც იყო მიღებული კანონი, შრომის უსაფრთხოების კანონი, რომელმაც გაამკაცრა ეს ზედამხედველობა და გაამკაცრა სავალდებულო გახადა რეკომენდაციები და გაფრთხილებები, რომელსაც ჩვენ 1 აგვისტოდან შევაძალაშიგული. კი ბატონო, იქამდე მიმდინარეობდა კონსულტაციები ბიზნესთან და დასრულდა ის სავაჭრო თემა ქვეყანაში, უნდა იყოს თუ არა შრომის უსაფრთხოება ქვეყანაში და ის უნდა იყოს და ასე უფრო მეტიც უნდა იყოს მკაცრად შესრულებული და სახელმწიფო რეგულაციებთან ერთად აუცილებლად უნდა აღსრულდა შიდა სტანდარტები და მე მინდა ვთხოვა არა მარტო თვითონ დამსაქმებლებს, ასევე დასაქმებულებსაც, რომლებიც ასეთი მაღალი რისკის სამუშაოებს ასრულებენ, იქამდე ვიდრე არ იქნება მათი უსაფრთხოება დაცული, მოითხოვონ სტანდარტები, მოითხოვონ უსაფრთხოების ზომები. არ დავახეთ რესპონდენტი, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩვენ ჟურნალისტი ეყენა, მან სერიოზული რამ განაცხადა? მე არ ვიცი თქვენ ამაზე ინფორმაცია გაქვთ თუ არა. მან თქვა, რომ ბრალი არის არასწორი მენეჯმენტის, უსაფრთხოების ზომები არ არის დაცული და მოშლილია, აკონტროლებენ ჩიპები თანამშრომლების გადაადგილებას, რომ ადრე არ დატოვონ ადგილი და არა აკონტროლონ უსაფრთხოება. ეს არის ამ ადამიანებმა მეტი რა თქვან?
Ide vătrel am bob. Și am însușit trebuie să anunțe pildăpe ceaițera. Rogurtske, igrdnob săptrăs. Da, e săptrăm ucreba. Arătu mis situat chles. Jam trelobas. Da, să cum e boli valde boli așa trebuinos. Mis edam credual să nu mis nu mimt armat că nu sunt milisrom să se cum de pareba. Da, dau xone boli unde da tot. Am ușa vad gele. Aisaris, vinț aris, vinț concretulat am să ușa procese absolut chleba. Nu sîk nebab. Brigadiri sîk nebat. Մոմատկենելի, ռոմլից է դեմ խետոլովաս կոնգրետուլ ամշավ կանդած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 
შეიძლება ალტერნატიულ სამსახურთან დაკავშირებით ასევე დაიწყო კონსულტაციები, თუმცა მე ამ ეტაპზე ნამდვილად მოკლებული ვარ შესაძლებლობას რაღაც გარკვეული ინფორმაცია მივაწოდო მეშახტეებს, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი რაც ჩვენთვის და სახელმწიფოსთვის უპირველესად დგას, ეს არის შახტის ფუნდამენტური შემოწმება და მის ექსპერტული შემოწმება და დაშვებადობის ასე ვთქვათ განსაზღვრა, რაშიც რაზედაც ისაუბრეს კიდე თქვენ გამოსვლელებმა და ეს ეხება სწორედ იმ შეფასებას თვითონ სამუშაო პირობების და ტექნიკური უსაფრთხოებას, რომელიც დღეს დგას შახტებში და შემდგომ უკვე მოხდება უკვე ძალიან მოკლედ გადაწყვეტილების მიღება და შემდეგ გადავალთ უკვე სხვა საწარმოო პროცესებზეც. რამდენად რეალურია ამ შახტებში სრულად გამოსწორდეს ვითარება ისე რომ უსაფრთხო იყოს ადამიანების იქ მუშაობა? ამაზე პასუხს ნამდვილად გაგვცემს ჩვენი უცხოელი და საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით იქნებიან ჩამოსულები. ანუ ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით ექსპერტები ჩამოსულები. არა მარტო ეს არ შეეხება მხოლოდ და მხოლოდ შახტებს, ეს შეეხება ასევე მაღაროებსაც და იმ ყველა მძიმე სამუშაოებს, სადაც ასეთ პირობებში უწევთ მუშაობა. კი ბატონო, აი ჩვენ უკვე ახსენეთ და მომდევნო თემა გაგრძელება ეს გვინდოდა. თუ გაქვთ სტატისტიკური მონაცემები ან სია, სად არის აი ესეთი დარღვევები, საწარმოები, მაღაროები და ასე შემდეგ. ეს როგორც ვახსენეთ, ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სამშენებლო კომპანიების ახალდებიან, ასევე ეს სამთო მოპოვებითი სამუშაოები, როგორც არის შახტა, ასევე მაღაროები. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ესე მეტალის წარმოება ასევე და სხვადასხვა მიმართულები, თუმცა ყველაზე მეტად კონცენტრირდება სამწუხაროდ ეს მაღალი სტატისტიკა სწორედ აი ამ სექტორებში შეინიშნება. სწორედ ამიტომაც იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ კანონი გავრცელდეს პირველ ეტაპზე წლის ბოლომდე ამ სექტორებზე, თუმცა ეს არ გულისხმობს, რომ სექტორების გარდა თუნდაც მომსახურების სექტორში და სხვა სფეროებში ეს არ დაიფარება. რა თქმა უნდა, ეს შეეხება ასევე შრომის უფლებებსაც და მის აღსრულებასაც, სადაც სრულყოფილად უნდა იყოს აღსრულებული ჩვენი მოქალაქეების შრომის უფლებები. ძალიან დიდი მადლობა შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი ელზა ჯგერენაია პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში და როგორც უკვე აღნიშნეთ, იმეც ვიტოვებთ, რომ 1 აგვისტოდან ვითარება გამოსწორდება, შეისწავლიან უცხოელი სპეციალისტების ტყიბულის 25-ვე შახტს, დადებენ დასკვნას და შესაბამის პირებს დაეკისრებათ ვალდებულება, რომ უზრუნველყონ მათი დასაქმებულების უსაფრთხოება. ტყიბულ